ნოემბერში საქართველოს ეკონომიკა 7.2%-ით გაიზარდა ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. 11 თვის საშუალო მაჩვენებელი განისაზღვრა 7.5%-ით. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ისეთმა დარგებმა, როგორიცაა ტრანსპორტი და დასაწყობება, დამამუშავებელი მრეწველობა, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები, საფინანსო და სადაზღვეო მიმართულებები, ხოლო კლების ტენდენცია მშენებლობის და ენერგეტიკის სექტორებში გამოიკვეთა. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში და ძირითადად დაკავშირებული იყო სატვირთო გადაზიდვების მომსახურების მოცულობის გაფართოებასთან. ძირითადად ეს ეხება როგორც საგზაო, ისე საჰაერო ტრანსპორტის მიმართულებას და შესაბამისად გაიზარდა ტვირთის სატრანსპორტო დამუშავების და დასაწყობების მაჩვენებელი. დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში ზრდა დაკავშირებული იყო მეტალურგიულ მრეწველობასთან. გაზრდილია თუჯის, ფოლადის და ფეროშენადნობების წარმოება. უძრავი ქონების ოპერაციების სექტორს რაც შეეხება, აქ ზრდა ძირითადად განაპირობა როგორც საკუთარი, ისე იჯარით აღებული არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების გაქირავებასთან და მის მართვასთან დაკავშირებული საქმიანობების მოცულობის გაფართოება.